მოგესალმებით მეგობრებო და მე ვარ მთავარი კატა და დღეს მე გავაკეთებ ასეთ ვიდეოს. რა არის ჩემი ანუ მოკლედ საჭმელები, რომელიც მე მიყვარს და მიზეზ ხდება, ეგ უკვე გადავიღე და მალე დავდებ, ან თუ უკვე დავდე არ მახსოვს. ახლა მინდა გადავიღო ჩემი არა მოდაში, აი ბეგი ჯინსები და რაღაც მაგათები რომ არის, ანუ ტასმის ჩემი არა მოდა. ოკეი. პირველ რიგში ეს არის მოტოკეცილი ჯინსები. ანუ ხალხო, რა მოტოკეცილი ჯინსები, ან ხარ გამაფრინო. ნინო, სად მიდიხარ მეთქი ნინო? ხალხო, რა მოტკეცილი, ანუ 2020 რაღაცაში იყო ტრენდი და სიგმა, ანუ ხალხს ჰქონია თავისი სიგმა, მაგრამ არა ხართ ხალხო სიგმები. თანაც მით უმეტეს ჯინსები მომძულოს. ანუ მოტოკეცილი ჯინსები მძულო, თორე ჯინსი კაია. ვინ თქვა ჯინსზე ცუდე? მე მოტკეცილზე ვთქვი. ჩემ გარდა თქვა ვინმე? კაი ხო. ერთი ეგ არის, ანუ რა მეძულხართ ვინ ითმავს და ვისაც მოსწონს მოტკეცილი ჯინსები. დამაკლებთ ეხლა მთელ 18 გამომწერს. კაი, შემდეგი ეს არის გრძელი მამაჩემის ხელა ფრჩხილები. ანუ what the fuck. შვილო, რა თმინა მაგ ხელა ფრჩხილები, რო ესე აი ამ ხელა ფრჩხილები, აი ამ ხელა რა თმინდა და აი ეგეთი აი ამ ხელა ფრჩხილები რა თმინდა კაცო საწოლიდან თუ შუქი დამავიწყდა ანთებული გავყო და ავანთო თუ ჩავაქრო. შვილო, რა თმინდა მაგი? დედა მომჭრა თავი სოფელში, დედა ჩემო. კაი, შემდეგ ეს არის ანუ რაღაცნაირი გრძელი დიდი ბურთის საყურეები. ანუ შვილო, ამ ხელა ჯართი რო გიკეთია. ანუ როგორ დადიხარ, ანუ შენ თავს როგორ ძრავ, ჯერ ეგ უნდა გიკვირდეს და მერე ის ამ ხელა ჯართი რათ გინდა. კარგი, მოდი უკვე გადავიდეთ შემდეგზე და ეს არის ტოპები. არამეტი, იმიტომ რომ არა მაქვს უკვე ტანი. არამეტი, იმიტომ რომ ეგ ტოპები რა ამ გადამოყარა ერთი ადგილი, ე. მეტი საქმე არ მაქვს, ჩავიწვა ტოპები და მროპები და გადავიტყვან პომადა და გისვენებთ რაში. ბანძები ხართ თუ ყველა ვინც ისმენთ პომადას ჩემ ხულოში და ნამარიაჟებთ. What the fuck. Fuck მინდა ვუთხრა, მაგრამ ვერ ვეუნები. ოკეი, კაი, შემდეგი ეს არის სიმართლე. ნო, მე ვუყურებდი ადრე მაგათ და ეს პასუხი არის სიცოროე. ოლქი, დოლქი, ჩომოლქი, ბოლქი, დოლვა. თქვენი ამოწყვეტა ჩაძაღლება. გისროლე ნატალის სახლში. ნატალის სახლიდან ანას სახლში, ანის სახლიდან ბარბარის სახლში. გამიჯვით, პაკა.